სუფრაც გამზადებულია ეს ჩვენი საგვარეულო. მამა! რა არის მამა? რას შვები მამა შენ? გუგულს ველოდები უნდა ვაფეთო, ერთი სული მაქვს რომის. აი რა მამა რა დროს ფეთება ახლა სტუმრები მოვა ცოტა ხანში და მთელი ამბავი და ის. რა დროს ფეთება მამა დაწყნარდი. ო რა მამა ეს რა არის? ეს მამა გავაგეთებინე ჩვენი გოზიტაშვილების საგვარეულო ღერბი. ეგ აი გასაგებია რომ ეს ღერბია, მაგრამ აი ეს ამიხსენი თვითონ რას ნიშნავს? აი ეს ეს არის ორი ტურა. ანუ გოზიტაშვილების სიძლიერის და ცმიერების სიმბოლო. აა გასაგებია, ის ღრუბელი თავზე? ეს ღრუბელი არ არის, მამა, ეს არის კანფეტი. კანფეტი რატო? გოზიტაშვილებს ტკბილი სულ გვიყვარდა, მამა. რა ხშირ? და საერთოდ, მამა, რას გავყარ? რა არის ეს? რატომ? სტუმრებს ველოდები, ჩაიცვი ცოტა. უბრალოდ რა ეს ვაფშე არ მახსოვდა. ეს არის გოზიტაშვილების გვარის შეკრება ჩემ ოჯახში. რას ლაპარაკობ, მამა? დადა? სულხანი გამარჯობა. როგორ ახარ სულხანი? დიდი გოზიტაშვილების დიდი გვარის წარმომადგენელი, ჩემი ტიტე გოზიტაშვილი, შენ გენაცვალე. რამდენი ხანია არ როგორ ხარ? კარგად, შენ როგორ ხარ? შენ თავად? რა ვიცი, კი იცი ახლა ჩვენი ამბავი. ის ცხოვრებული დიდი გოზიტა არ გამომცნოდა ხელიდან. აბა ბიჭო, რა კაცი წაგვექცა, რა კაცი წაგვექცა ბიჭო, რა ბუმბერაზი კაცი იყო. აზანზარებდა მთელ ქვეყანას კაცო. ესე იგი მე მახსოვს ძველი დრო იყო. მაშინ ერთი შევარდნაძე ყავდა და მეორე მაგას ის გოზ 24 რო იყო, შავი. რას ლაპარაკობ? გოზ 24. გოზ 24 ყავდა. გოზიტაშვილს ფარდები რო ქონა უკან გასწაული. მობრძანდით. გამარჯობათ. ო, გამარჯობათ, გამარჯობათ ბატონო. ეს საქმე ივაფენ. ბატონი მირზა გოზიტაშვილი, დიდი ღირსეული ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო გოზიტაშვილი გოზიტაშვილებს შორის. ეგია ის. ვინ? ის არის ბიჭო, ვინ ის? რომ მუშაობს? ეს დასაქმებული ეს რაღაც ეცოცხლე. ესა მოდი შემოუსხდეთ მაგიდას. შემოუსხდეთ. კი, შენ შემოგევლე. ბატონო მირზა საით დამბრძან? ერთი დამბრძანდით. ჩემთვის პრინციპში ეხლა დავჯდები ნებისმიერ ადგილას პრობლემა. კარგები არის. მოხდება აღარ არაჩვეულებრივი სკამია ეს. ემასი არ ჯობია მამა. როგორ ახარ ბაბუნა? ეს ჩემი მოდი გაგოცო. ჩემი შვილი. ეს ჩემო ვაჟკაცი. ჩემი შვილი ბაბუნა. შვილო, რამხელა გაიზარდე შენ მამაძაღლო შენ. ვაიმე, მიაფსი მამაშენს ბიჭო როგორ თამაშობდი ბაბუნა? ჩემი ბიჭი ა? აა ბაბუნა როგორ ახარ ბიჭო რამხელა კაცი ხარ კაცო? კი, კაცია, კაცო. აი ერთი უნდა გაჩუქო შენ ერთი სადავი და გაბიზებ. არა არა მოიცა. 50 თეთრი უნდა გაჩუქო ეხლა. გეხვეწები არ შეგიზობ. დამაცადე ეხლა ერთი წუთი. დამაცადე ერთი წუთი უნდა გაჩუქო. არ შეწუხდე. რას ლაპარაკობ უნდა გაჩუქო არ შეწუხდე. რა ხდება ხომ მშვიდობა გაქვს კაცო? არ ჩუქნი არა! აა დაარტყა, სამჯერ დაარტყა. გაუშვი, სამჯერ დაარტყა, კაცო. ჩემ ოჯახს რამხელა შეურაცხყოფას როგორ აკეთებ ბატონო რას ლაპარაკობ კაცო? აი იმ დღეს ლარი არ ჩუქნიდი მომაზრო კისერი, კაცო. ჩემი შვილი ხო კი იცით? ჩემი ბაბუნა და მინდა გაგაცნოთ ჩემი სარძლო, ჩემი ეკა. ხო? ჩემი სარძლოა მამა. ბატონო. აუშვი ეკა. აი რა მურგოს მაგალითად სუფრაგული მომსახურება რაღაც სტუმრები გვყავს ამე და ასეა დაბმული. თვითონ შევივსოთ, შევივსოთ. კაი ხანია ის არ დაგვილევია. ეკა მამა დატრიალდი ეხლა შენც რა, შენებურად ცეცხლი გენაცვალა მამა. მირთვით ჩემო კარგებო, მოდი. მე მინდა პირველი სადღეგრძელო შემოგთავაზ დაჯექი მამა შენ რა გჭირს. პირველი მე მინდა ჩვენი გვარის შეკრება არის დღეს და ჩვენ გვარის შეკრებას გაუმარჯოს რა. მე ჩვენი. დიდი გოზიტაშვილების გვარი მინდა დავლოცო რა. შემოგევლე, კი შემოგევლე. ეს ვართ ჩვენ, მაგრამ რაც ვართ კარგები ვართ მართლა და სხვათა შორის ჩვენი გვარის წარმომავლობაზე მინდა გავამახვილო ყურადღება და ერთი ორი სიტყვით შევეხო. ამბობენ რომ გოზიტაშვილები ვითომ იმერლები იყვნენ, გოზიტაძეები არიანო, ვერსიაც არის. გოზიტაძეები არიანო, ის იქეთ ის ვითომ მთიულები, მთიულეთიდან არიანო, გოზიტაურებიო. აჰა. ხო, ისიც გოზიტიანები არიანო. ვითომ უკრაინულიც ერთმა მეცნიერმა თქვა, რომ უკრაინელები არიანო წარმოშობით, გოზიტენკოებიო. მაგრამ ეს არც ერთი არ არის მართალი რა. მე გეტყვით, სინამდვილეში ხო. არავინ არ იცის საიდანა ვართ. არავინ არ იცის. აი მალადეც რა. მე მინდა შეგენაცვალ ეგ. მამა. მე მინდა გაუმარჯოს ჩვენ გვარს გაუმარჯოს. მალე გენაცვალეთ მთელი საქართველო ჩვენ ვიქნებით. ყველა იქნება გოზიტაშვილი. აი ეს სახელმწიფო მოხელე იქნება, საზოგადო მოღვაწე, მსახიობი, მეცნიერი, ყველა გოზიტაშვილი, პოლიტიკოსი, ყველა გოზიტაშვილი, პარლამენტარი, მინისტრი, ყველა იქნება გოზიტაშვილი. შენ შემოგევლე. პრეზიდენტი ვინ იქნება? რას ქვია, ვინ იქნება? ვინ იქნება? ჩვეულებრივად მიშა გოზიტაშვილი. მიშა გოზიტაშვილი. მოდი გაუმარჯოს. დავამატებ, ერთს დავამატებ. თუ არ მოусვენოთ ერთმანეთს, მოусვენოთ. დღეს გოზიტაშვილების მართლაც გენიოსები ვართ ეს გოზიტაშვილები. გენიოსები ვართ. ჯერ მარტო ის პოეტი რა დღის რა? დიდი ანზორი გოზიტაშვილი. უძლიერესი პოეტი. ანზორი კაცო? რა დაწერა, რომელი? რა დაწერა? ანზორ გოზიტაშვილმა რა დაწერა? შეურაცხყოფა. რაც ხალხურია, ყველაფერი ანზორია, კაცო. ხალხური, რაც ანზორი. მოკრძალებული აი მე ბატონი ანზორის ლექსით დავესესხები, მისი ლექსით ვიტყვი ამ საძრელოს და აქვე ჩავაქცევ ამ საძრელოს სიყვარულს, გულს და სულს. შენ შემო. მე პატარა გოზიტა ვარ. აუ დაბორძილა. გოზიტების მთების შვილი. და განცხრომით სხვაგან გოზიტს მირჩევნია გოზიტი. გოზ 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 გაუმარჯოს, ჩვენ გვარს გაუმარჯოს, კაცო. გაბრძანეთ. მართლაც დიდი გვარია, ჩემო სულხან, ჩვენი გვარი. კი, კი. ჯერ რამდენი გამოგონება ვაჩუქეთ, კაცო, არა მარტო ქვეყანას, მთელ მსოფლიოს, კაცო. კაცობრიობის წინაშე გოზინაყი. გოზინაყი. თვითონ სიტყვა გვეუბნება ვისი გამოგონილია. გოზინაყი, ჩვენი. ოთხკამფორიანი ისა გოზი. გოზი. ბუნებრივი გოზი. კი ბატონო. ხო, ეხა რო ამბავენ რომ ესო ის მინდვრებითო ეს გოზონებიო. ვისი არის? ვინ გაამწვანა ის? ჩვენ გავამწვანეთ. კი, აი ესეთი კარგი გვარი რო ვართ, ხშირად უნდა შევიკრიბოთ. გავაკეთოთ შემდეგი შეკრება გოზოფხულზე აგერ. გოზოფხულზე. რო არ დაგვავიწყდეს, ბაბუნა. მიარტყი ერთ გოზდი, ჩვენი მოგონილი გოზდი რო არის. მიარტყი და არ დაგვავიწყდეს ეს. გაუმარჯოს ჩვენ გვარს, აბა. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. აბა ჯანმრთელობა, ისა. მოდი ეხლა ჩვენი გენაცვალეთ, მე. რა მინდა რო ვთქვათ ისა, ეგა მამა შენ გენაცვალოს ჩვენი ტორტი. ტორტი, რომელსაც ხო ტრადიციულად, ტრადიციულად. მე წელს მე მეკუთვნის კაცო. წელს რატო გეკუთვნის შენ გენაცვალ მე წელს კაცო მე მიწევს. რატო გეკუთვნის შენ წელს არის ტორტი ჩვენი. ძალიან დიდი ბოდიში რა, ძალიან დიდი. შაშა, წელსას თუ მე ტორტი არ შემხვდა, ამ ოჯახში ფეხი აღარ კარგი, კარგი, დაწყდით, მამა შემოიტანე. ვაფეთო მამა. არა, მამა, სულ აფეთო კაცო. შენ გენაცვალე. აი, იმედად. ო რა არის ბიჭო? კვერცხნახევრიანია. ხო. მოდი. მოდი ეხლა მე მინდა ჩემო კარგებო ერთი სადღეგრძელო ვთქვა. მოდი ჩემი აგერ სარძლო აგერ დაგვტრიალებს თავს მოდი. სიყვარულის სადღეგრძელო იმ თვალების შემოფეთების. თვალებს შევაფეთო მამა? არა მამა ვის უნდა აფეთო დაჯექე რო გაგადრია. გოზიტაშვილები ვართ ყველა მამა. მოდი იმ თვალების შემოფეთების იყოს და იმ სიყვარულს გაუმარჯოს და ეხაროს და ემრავლოს ჩვენ გვარს გოზიტაშვილებს. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. გენაცვალე მამა შენი იმედი მაქვს. აბა. მოდი. მე მინდა ჩემი სიხარული, ჩემი ეკა მინდა დავლოცო, მოდი აქ. მოდი აქ მოგეფერო ცოტა. მოდი ჩემო სიხარულო. შემამაძალე. უში. მამა! მოიცა, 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 მოიცა. მამა! მამა, რა გჭირს ახლა? მიაფსი მამაშენს. დაწყნარდი მამა, ახლა ხალხი არ მინდეს ეროტიული სცენები აქ. როგორ ეფერება? სწორედ, მოდი. გაუმარჯოს დამდინარე. მამა, მიდი ეხლა შენ მთელი დღე შამფურები და ამბავი ვიტრიალებ. მიდი შენებურად ახლა ცხელები. კაცი მოგესწრო რა, კაცი. რა პატარა მოგზაურ რა ის სასწაულია რა. აბა, სადაც ო შეგენაცვალე. კურით გამცალე, კური დამწვა კაცო. კურით გამცალე, დადები, მამა, დადები. აცალე, აცალე, აცალე. რა არის, გახურდა, კეიფი. ცეცხლი ხარ. მადლობა მამა, მადლობა. არ დავჭე, ერთი სიმღერა არ დავჭექოთ მამა. მოდი მამა, დავჭექოთ ჩვენებური რა. მრავალჟამიე! აი რა გვარი ვარ ბიჭო, რა ვარ, რა ნიჭიერები ვარ, ვინა ვარ. კაცი, ბიჭო, კაცი კაცი ნიჭი გვაქვს, ვაფშე ამას გამოყვა ყველა. ერთი ცეკვა მამა, გოზიტური. მალადეც. ჩვენებული. გოზიტური. უშე გენაცვალე რა. გავალ და გაგიბრინდები, ისევ და გიცდი გონია. ო მოდენა გონია. რა სიდის გრილი გონია. წავედი, გოზიტაშვილი. აქედა მომისმინე. გასვამები ვართ ახლა ცოტა გვერდზე სადარბაზოში ქეიმობენ კოწახურიძეების გვარი. უშე გენაცვალე. მივიდეთ ახლა. ის უნდა ვაფეთოთ. მაისა მამა, სტოპ! სტოპ, მე მივდივარ წინ. აბა ჩვენი დროშა ვაფრიალოთ და წავედით! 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 ჩვენი გოზიდე! გოზიდე!